მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ჩვენი მოგყვებით ტაროს არხზე. Დღეს მინდა გავშალო ოშოზე ტარო, ასეთ თემაზე. Რას მოიმოქმედებს? Მისი ჩანაფიქრი, შერიგება მოხდება, ნაბიჯს გადმოდგამს. Ეს იქნება შაბათკვირის პროგნოზი. Shabat Quiris prognozi. Ეს იგი ვიმეორებ შეკითხვებს. Ეს იქნება Shabat Quiris prognozi და დავსვათ ასეთ შეკითხვებს. Რას მოიმოქმედებს? Მისი ჩანაფიქრი, შერიგება მოხდება, ნაბიჯს გადმოდგამს. Ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. Ეს ვიდეო დიდი ალბათობით მათვის იქნება, ვინც ეხლა მიყურებს, ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Ვერ შეგპირდებით, რომ ყველა სიტყვა თქვენთან მიმართებაში რეზონირდება, მაგრამ რაღაცა ინფორმაცია მაინც გენიშნებათ და შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის ტაროდან, რომელიც აი ძალიან საჭირო დროს გამოგადგებათ და გაგახსენდებათ აი დღევანდელი ტარო საჯარო კაშლა. Ოშოძენ ტარო ის გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას დღეს? თქვენი ურთიერთობა დღეს. ტარო როგორ ხედავს ამას, ამ ურთიერთობას? აბა ნახოთ. Როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ნახოთ, ა. პირველი. მეორე შეკითხვა. Მისი ლტოლვა თქვენს მიმართ, ეს ფიზიკური ლტოლვა თუ უფრო ნამდვილი სიყვარული? აბა ვნახოთ. ესე იგი მეორე შეკითხვა, მისი ლტოლვა თქვენს მიმართ, ეს ფიზიკური ლტოლვა თუ ნამდვილი სიყვარული? აბა ვნახოთ. შემდეგი შეკითხვა, მესამე. Რას აპირებს ამ ურთიერთობაში? Დროებით ყოფნას თუ სულ ყოფნას? ასე სულ ყოფნაში მოიაზრება უკვე თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივაც. მეოთხე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? აი, ეს შეკითხვა უკვე ყველას დაგაინტერესებს. Როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? დავიწყეთ. Პირველი. თქვენი ურთიერთობა დღეს. Როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? აბა ნახოთ. გაჩვენებთ ჯერ თქვენ პირველ რიგში. თქვენი ურთიერთობა დღეს. ეს ურთიერთობა როგორც ხედავთ, აი ამ არკანიდან გამომდინარე, ეს არის მეტაფორული გამოსახულების არკანები, ძირითადად ეს ოშოს დასტა არის მეტაფორული. ნახატების მიხედვით უნდა გამოვიტანოთ დასკვნა და რა თქმა უნდა ყველა არკანს ავისი მნიშვნელობა აქვს. ესე იგი თქვენი ურთიერთობა გავს დაახლოებით აი ამ არკანს. ეს არის დაძაბული, ეს არის მძიმე, ეს არის ნეგატიური ფიქრები, ეს არის ნეგატიური ურთიერთობა. პირველი შეკითხვის პასუხი. მეორე შეკითხვის პასუხი. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ, ეს ფიზიკური ლტოლვა თუ ნამდვილი სიყვარული? სანამ ამ მეორე შეკითხვის პასუხს გეტყოდეთ, ამ პირველ შეკითხვასთან კიდე მინდა დავამატო, რომ ეს არის მარტოობის კარტი, როგორც ხედავთ, ამ ეტაპზე ეს ურთიერთობა არის შეჩერებული. Მარტო გრძნობს თავს, თქვენც მარტო ხართ. ესე იგი მეორე შეკითხვას უბრუნდები. მისი ლტოლვა თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ დანარჩენი არკანები მომცემ. ეს ფიზიკური ლტოლვა თუ ნამდვილი სიყვარული? აბა ვნახოთ. ეს ფიზიკური ლტოლვა თუ ნამდვილი სიყვარული? თქვენ წარმოიდგინეთ, ფიზიკური ლტოლვაც არის და ვერ ვიტყვი, რომ სულიერი გრძნობებისგან იყოს გამოფიტული. Არა, არის სულიერი გრძნობებიც, არის სიყვარულიც.
რაღაც ნაწილი არის ფიზიკური ლტოლვას და რაღაცა ნაწილი არის სულიერი ლტოლვას თქვენს მიმართ. Მას ენატრებით. Ნამდვილად ენატრებით. Შემდეგ მესამე, რას აპირებს ამ ურთიერთობაში? Რას აპირებს ამ ურთიერთობაში? Ნახოთ, აბა, დროებით ყოფნას, თუ სულ ყოფნას? Троебит ყოფნას თუ სულ ყოფნას. Იცით რა, აი აქ ჩანს პიროვნება, რომელიც თქვენთან კარგად გრძნობს თავს. Და თქვენ რომ ამ ეტაპზე რაღაცა პაუზა გაქვთ ამ ურთიერთობაში, ეს არ ნიშნავს, რომ ეს პიროვნება გასულია თქვენი ცხოვრებიდან. Ესე იგი, მესამე შეკითხვის პასუხი, რას აპირებს ამ ურთიერთობაში? Троебит ყოფნას. Დროებით ყოფნას, იცით რა არის? Ну, არის. Უნდა თქვენთან ურთიერთობა, ენატრებით თქვენ, კარგად გრძნობს თქვენთან თავს და დროებით იქნება თუ შემდეგ გაგრძელდება ურთიერთობა, ამაზე ჯერ არ ფიქრობს. Არ ფიქრობს. Აბა ვნახოთ, ამ ურთიერთობაში სულ ყოფნას. Სულ ყოფნას. Ამ პიროვნებისთვის ძალიან მთავარია თავისუფლება. Იცით, სულ იქნება თქვენთან, თუ მის თავისუფლებას საშიშროება არ დაემუქრება. Ეს ესეთი პიროვნებაა. Თუ თქვენ დაუყენებთ საკითხს, რომ ხელი მოვაწეროთ, ჯვარი დავიწეროთ და ასე შემდეგ, ეს პიროვნება შეიძლება წავიდეს თქვენგან. Იმდენად არ მოსწონს, იმდენად მიუღებელია მისთვის, აი ეს რაღაცა ბიუროკრატიული წესები. ჯურისწერა კიდევ შეიძლება, მაგრამ ხელის მოწერა და ესე დაკანონება ამ პიროვნებისთვის მიუღებელია. Შეიძლება შეკრთეს, შეიძლება დაფრთხეს და შეიძლება საერთოდ ისე წავიდეს, რომ თქვენკენ არც კი გამოიხედოს. ამიტომ გირჩევთ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან ფაქიზად იყავით ამ პიროვნებას, ან ძალიან ფაქიზად მოეკიდეთ ამ საკითხს. Მეოთხე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? Ამ ურთიერთობის პერსპექტივა. Იქიდან გამომდინარე, რომ ეს ურთიერთობა რაღაცა პრობლემა არის თქვენში, ან იმ პიროვნებაში. Იცით, წარსულიდან ვერ გამოდის რაღაც ეს პიროვნება, წარსულის პატერნებით მოქმედებს, რაღაც აი ტრადიციული თუ თავისი მშობლების გავლენა თუ თავისი აღზრდის გავლენა თუ აი რაღაცა გავლენის ქვეშ არის მოქცეული ეს პიროვნება და ეს უშლის ხელს თქვენი ურთიერთობის განვითარებას. ეს არის მეოთხე შეკითხვა. აი ესეთი პერსპექტივა, რაღაცა გაურკვეველი, იმიტომ იქიდან გამომდინარე, რომ თქვენთვის ორივესთვის, ან მარტო იმისთვის, აბა ვნახოთ, ეს რომელს გეხებათ უფრო მეტად. უფრო მეტად რომელს გეხებათ, აბა ვნახოთ. თქვენ ხართ, აბა თქვენი წარსულზე, აბა თქვენ როგორც, ესე იგი, წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ, წარსულში არ უნდა იყოთ ჩარჩენილი, გესმით, ეს ხელშეუშლის თქვენს მომავალს, მაგისი თქმა მინდა. Და ახლა ვფიქრობ, როგორ დავსვა შეკითხვა. აბა როგორ ხედავთ ტარო თქვენ მომავლის რწმენით? მომავლის რწმენაში თქვენ როგორ ხედავთ ტარო? მომავლის რწმენაში თქვენ მაინც და მაინც არა გაქვთ რწმენა და მოქმედებთ ნელა, ცხოვრების დინებას მიყვებით ძალიან ნელა, ნელა, ნელა. აბა ვნახოთ იმ პიროვნებას, რამდენ როგორ ხედავს ტაროს კარტი იმ პიროვნებას მომავლის რწმენაში. მომავლის რწმენაში. მომავლის რწმენა ამ ადამიანს კი როგორ არა აქვს, ნამდვილად პრაგმატული აზროვნება აქვს და ის უყურებს აი ამ სიტუაციასაც კი უყურებს ძალიან პრაგმატულად თავისი ინტერესებიდან გამომდინარე, თუმცა კარგად გრძნობს თავს თქვენთან ურთიერთობაში. მისთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ხელი ექნება მოწერილი თუ არა თქვენთან. არ აქვს დიდი მნიშვნელობა. აი თქვენთვის უფრო აქვს მნიშვნელობა. თქვენთვის.
Modit, v-am năcut bolos, ce-i tu dau, s-a declam, s-a jarogaș la bolos, ce-i tu mehute, ce-i tu asta v-am adep. Ezaris, rogor, hei, asta aros carte. Kvens dacorți în nebas. Ai modit, se pierde pe șevegit hot. Rogor, hei, asta aros carte. Kvens dacorți în nebas. Kvens, ertat copnas. Kvens, erci, erkveș opnas. Năcut, abat, kvens da ojahibas, rogor, hei, asta aros carte. Perspectiva, tkveni da ojahebis. Perspectiva, tkveni da ojahebis. Vom nahut. Tkveni da ojahebis perspectiva, ce mu cargo naglebia. Mengoni hedavt rom, pirovneba, vins tkven kravt arceuli. Ragaza periodi aris tkventan, magram, es araris, ari krznoba. Es aris isedi krznoba, romelec. Romelis ganat is gantav subteba gira, da is daitsleba, ragaza periodis mere, da is albat gavat, kvenit schovrebitan, is araris sando pirovneba, anot kverom goniatro, da ușat mas uparhat, ragaza, șeleba amit abse martat sukwardet, magram ragaza periodis mere, ai trenis checit cu ispasuhat, aseti arganiamovita. Esari orsahovani adamiani, orsahovani adamiani, romelic sheitsvlis tavis damokidebulebas tkvens mimart ragatsa periodis mere. Ai eseti informatsia amovida chemo kargo. Ese igi chven dges gavshavit sajaro sajarot taros karti shabat kviris prognozi ras moimokmedebs misi chanafikri sherikeba mokhteba nabits gadmodgams da ese igi konkretulat me mgoni am shekitkhobze ar gamitsia pasukhi kho ragatsa ise ganvekhile tkveni urtiertoba modit ekhla ushualot am shekitkhobs gavtsem pasukhs shabat kviris prognozi ori dghe dasvenebis dghebi akhlovdeba ras moimokmedebs Раз мой мокмедепс, ეს ამოვიდა ისეთი კარტი, რომ არის ნეგატიური არკანი, უფრო არაფერს არ მოიმოქმედებს, აბა ვნახოთ, მისი ჩანაფიქრი, შაბათკვირას, აბა ვნახოთ, მისი ჩანაფიქრი, შერიგება მოხდება, შერიგებაზე. Ეხლა ნახეთ რა ხდება, ეს უკვე ორი არკანია, რომელმაც წარმოშვა რაღაცა უკვე ერთი შინაარსი. Შეიძლება თქვენს ურთიერთობაში ახალი ეტაპი დაიწყოს, ესე იგი ცალკე აღებული ეს არკანი ნიშნავდა რაღაცას დასასრულს, ურთიერთობის დასასრულს, მაგრამ აი ამ მეორე არკანთან ეს უკვე არის რაღაცის დასასრული, რაღაც ერთი პერიოდის დასასრული და ახლის დაწყება. Ai am arcantan ertat, gusmit, ahali periodii itzhebat kvens urtiertobashi. Shemdeg da mesame shekitva nabitis gadmodgma, nabits gadmodgam, so shabat kviras abav nakhot rogor khedavs taros karti, am pironebis mkhridan nabitis gadmodgmas rogor khedavs taros karti, nabitis gadmodgmas. Itzet is archkarobs. Arčkarovs, ikneb tkven dai kontaktot, modit aba davsvat eseti shekitva. Rashedeks gamoigebs tkveni damesijeba, tkveni darekva, ai am pironebas daureko da magita dapadijot qavaze, an ravitsi sadme. Khom gindat rom sherigdet. Gadadgit nabiji. Ra moxta mere. Modit aba vnakhot rogor khedavs aim shedeks romelsats gamoigebs magalitad tkveni darekva ai am shabat kviras am pirovnebastan darekva nakhot aba rogor khedavs taros karti am shedeks ai nakhet es gamoigebs shedeks chemo kargo zalyan dits sheilba itkvas ai tkveni urtiertoba ganakhldeba განახდება რაღაცა დიდი ენერგიებით. დიდი შეიძლება ითქვას როგორც პირველად იყავით, აი ისე დაბრუნდება ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. აი ესეთ შედეგს გამოიღებს თქვენი დარეკვა, ჩემო კარგო. დღეს გაიშალა ტაროს კარტი ასეთ თემაზე, შაბათკვირის პროგნოზი. Რას მოიმოქმედებს?
მისი ჩანაფიქრი, შერიგება მოხდება ნაბიჯს გადმოდგამს. Აი ესეთ ინფორმაცია მოვიდა, მე მომეწონა დასასრული ამ ინფორმაციის. Მადლობთ, რომ მიყურეთ, შემოკარგებოდა ვინც დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Იმედია, რაღაც ინფორმაციები რეზონირდა თქვენთან მიმართებაში. მეთქვას, რომ თქვენმა დარეკვამ მასთან გაჭრას და გადმოდგას ნაბიჯი და შაბათ-კვირას შეხვდით ერთმანეთს ყავაზე. Ხო, ესე იგი, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება ქვევით, მადლიერების გამოხატვა არ დაგავიწყდეთ, ეს თქვენთვის აუცილებელი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. Ეს თქვენთვისაც კარგია, ტაროსთვისაც კარგია, ტაროს არხისთვისაც და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, მოტივაცია მომემატება. Გარდა ამისა, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებისთვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში ან Viber-ში, შეიძლება Messenger-შიც დამირეკეთ, მომწერეთ. Შეიძლება Facebook-ზე არ ვიყო და დამირეკეთ ან Viber-ში მომწერეთ. Დავთქვათ დრო, საათი და ონლაინში გავშალოთ ტაროს კარტი. დასვით შეკითხები, მიიღეთ ინფორმაცია, შეიარაღდით ინფორმაციით და გაფრთხილდით. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ.